ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფასო რადიო მსმენელებო. გპირდებით რომ დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა იქნება. გადაცემა ეხება ჭიპლარის სისხლის ბანკს გეოქორდს. რას ემსახურება ეს დაწესებულება, როგორია მისი ისტორია, როგორია დღევანდელი დღე და სამომავლოდ რას გეგმავენ და რა სრულდება. ძალიან საინტერესოა ძვირფასო რადიო მსმენელებო, ბევრი სიახლე გექნება თქვენთვის და ამიტომ ყურადღებით მოგვისმინეთ თავდაპირველად, მერე კი კითხვები გაგიჩნდებათ, დაგვირეკეთ. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო 1 ტალღაზე FM 102 და 4, 240 91 92 240 92 92. კიდევ ერთხელ გთხოვთ ძვირფასო რადიო მსმენელებო, როგორც ყოველთვის ჩემი თხოვნა იქნება რომ კითხვები ეხებოდეს დღევანდელ თემას, რადგან სასაუბრო ძალიან ბევრი გვაქვს, საბედნიერო ძალიან ბევრი გვაქვს, იმიტომ რომ ეს არის დღევანდელი დღისაც, მაგრამ ხვალინდელი დღის მედიცინა უფრო მეტად ალბათ. ძვირფასო რადიო მსმენელებო, წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, ჭიპლარის სისხლის ბანკის გეოქორდის სამედიცინო დირექტორი, მედიცინის დოქტორი ბატონი გოჩა შათირიშვილი. მოგესალმებით ბატონო გოჩა. დიდი ხანი აღარ ყოფილიყავთ გადაცემის სტუმარი. ამასობაში ვიცი რომ ბევრი სიახლე არის დაგროვილი და მინდა რომ ყველაფერზე ვისაუბროთ, შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს ჯერ ისტორია, თავად ამ ჭიპლარის სისხლზე ვისაუბროთ, ღეროვან უჯრედებზე, პატარა განათლება შევიტანოთ ჩვენს რადიო მსმენელებში, ხო, ვისთვისაც ეს თემა ახალია და მერე უკვე იმ სამუშაოზე რაც კეთდება, დიდი სამუშაო კეთდება ძვირფასო რადიო მსმენელებო და საომავლო პერსპექტივებზეც აუცილებლად. კარგით. მაშინ დავიწყოთ ასე რომ რა არის ჭიპლარის სისხლი და ღეროვანი უჯრედები. დიახ, მოგახსენებთ. ღეროვანი უჯრედი ეს არის ახალგაზრდა მომწიფებელი უჯრედი, რომელსაც აქვს თვითგანახლების და ასევე მომწიფების უნარი. ანუ დიფერენცირების სხვა ტიპის უჯრედებად, ქსოვილებად და ორგანოებად მომწიფების უნარი. ესე იგი, ყველაფერი რაც ჩვენს ორგანიზმშია ვითარდება ღეროვანი უჯრედებიდან. სიცოცხლე პრინციპში იწყება ღეროვანი უჯრედით, ზიგოტა განაყოფიერებელ კვერცხ უჯრედი ეს ყველაზე მძლავრი და პოტენციური ღეროვანი უჯრედია, რომელიც ერთი უჯრედიდან მივიღებთ შემდგომ 220 ტიპის რამდენიმე ათეულ და 100-დან 200-მდე ტრილიონ უჯრედისგან შედგება ადამიანის ორგანიზმი, ასევე ნებისმიერი სხვა ცოცხალი არსება. ასე რომ ღეროვანი უჯრედის მნიშვნელობა აქედან გასაგები ჩანს. თუმცა მოზრდილ ორგანიზმშიც არის ღეროვანი უჯრედი, იმიტომ რომ ღეროვანი უჯრედი არის თვითაღდგენის რეგენერაციის ძირითადი წყარო ორგანიზმში. ღეროვანი უჯრედების შემცირება იწვევს ამ თვითაღდგენის და რეგენერაციის დაზიანებას გარკვეულწილად და გარკვეული თვალსაზრისით დაბერების პროცესიც არის ღეროვანი უჯრედების. აი, მეკითხა და თქვენ ახსენეთ, რომ ფიზიოლოგიურად ეს ალბათ ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესია და რა ეტაპებს გადის, თუ შეგვიძლია ვთქვათ ადამიანის ორგანიზმი. დიახ, ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ღეროვანი უჯრედების პროცენტული რაოდენობა, როგორც ვთქვათ, არის ცხოვრების ეტაპი, როდესაც 100%-ით მხოლოდ ღეროვანი უჯრედებისგან შედგება. სრულიად განაყოფა ზეგოტას პერიოდი და პირველი გაყოფები მხოლოდ ღეროვანი უჯრედებისგან შედგება. შემდგომ ნელ-ნელა ხდება ამ უჯრედების დიფერენცირება, ნელ-ნელა მიმართულება, გზას ღებულობენ ისინი თავიანთ ერთი ტიპის უჯრედიდან მიიღება სხვადასხვა უკვე მომწიფებული ქსოვილი ორგანო, რომელსაც თავისი ფუნქცია აქვს, ცხადია რომ ორგანიზმში მათ ფუნქცია უნდა შეასრულოს, მაგრამ ცხადია რომ მთელი სიცოცხლის განმავლობაში გარკვეული რაოდენობის უჯრედები ბუნებრივი თუ გარემო ფაქტორების მეშვეობით თუ გენეტიკურად ჩადებული კოდის მეშვეობით აი ეს წინასწარ განსაზღვრულია მათი ყდომა და საჭიროა განახლება. ეს ნორმალური პროცესია, სრული ფიზიოლოგიური პროცესია, მაგრამ ამასთანავე გარედან ხდება სხვა მალმზე გავლენა ორგანიზმის, ტოქსინები იქნება, რადიაცია იქნება, ინფექცია იქნება, სხვა მიკრობების გამო, ვირუსული, ბაქტერიული სოკოვანი თუ ასე შემდეგ და სტრესული ფაქტორები, ქიმიური პრეპარატები, რომელიც წამლის სახით მივიღებთ, მათ თუ გარემო პესტიციდები იქნება თუ რა, რომელიც თან ყოველთვის გვაქვს შეხება და აი ამის ფონზე ორგანიზმს აუცილებლად ჭირდება ნორმალური თვითგანახლება და სწორედ ამ ფუნქციას ასრულებს ღეროვანი უჯრედები. რა თქმა უნდა, ორგანიზმის განვითარებასთან ერთად პროცენტული რაოდენობა, მათი შემცველობა დეპოს ვეძახით ჩვენ იმ ორგანოებს, სადაც ასეთია და თითქმის ყველა ორგანოშია. ყველაზე ცნობილი დეპო მოზრდილ ადამიანში მაგალითად ძვლის ტვინია, ასევე ცხიმოვან ქსოვილში მოიპოვება გარკვეული ტიპის ღეროვანი უჯრედები. ცხადია ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ყველა
ყველა ორგანოს ჭირდება გარკვეულწილად ცხოვრების სიცოცხლის განმავლობაში აღდგენა. და აი ასეთ შემთხვევაში რაც უფრო ასაკოვანია ადამიანი, ეს დოგმა არ არის ზუსტად სწორხაზოვნად არ ხდება, მაგრამ საერთოდ ასეა, რომ რაც ასაკოვანი ხდება ადამიანი, მათში ღეროვანი უჯრედების რაოდენობის შემცირება და ასევე მათი გამრავლების უნარის და თვითგანახლების უნარის შემცირებაც არის, იმიტომ რომ ბიოლოგიური საათი ჩვენ სიცოცხლეში ჩადებულია თავიდანვე და აი ამის გამო მნიშვნელოვანია სწორედ ჭიპლარის სისხლი, იმიტომ რომ ჭიპლარის სისხლი თქვენ რაც ბრძანეთ, რა არის ახლა ეს ჭიპლარის სისხლი? ეს არის ახალშობილის სისხლი, მაგრამ რანაირი სისხლია ეს? ეს არის ის სისხლის ის რაოდენობა, რომელიც მომყოლში რჩება მშობიარობის შემდგომ. და აბსოლუტურად გამოუყენებელი იყო იმ დრომდე, სანამ არ გადაწყდა მისი გამოყენება. იმიტომ რომ მისი გამოყენება პირველად მოხდა 1998 წელს, ათეულობით წლებით ადრე მეცნიერები ემპირიულადაც და შემდგომ მიზანმიმართული პრეკლინიკური ცდები ცხოველებზე ექსპერიმენტებით დაადგინეს, რომ ჭიპლარის სისხლის შედგება მრავალი ძალიან სასარგებლო კომპონენტისგან, მათ შორის უმთავრესი არის სისხლბადი ღეროვანი უჯრედები, რომელიც უხვად არის მაღალი კონცენტრაციით არის ჭიპლარის სისხლში და მას აქვს უნიკალური თვისებები. ყველაზე მეტი უნიკალურობა იმაში გამოიხატება, რომ ამ ასაკის, ესე იგი 0 დღის, 0 წამის არის ეს ღეროვანი უჯრედი, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე ასეთ უჯრედს შემდგომ ორგანიზმიდან ვერ მოიპოვებ. ამიტომაც მისი შენახვა ეს არის ბიოლოგიური ნაშთი წესით, იმიტომ რომ ეს სისხლი რჩება პლაცენტაში, პლაცენტას გესმით რომ თავისი მოცულობა აქვს და მთლიანად პლაცენტაში მიმოქცევაში არსებული ნაყოფი სისხლი მთლიანად ორგანიზმში ვერ გადავა. ამიტომ ეს ბუნებრივი ნაშთია, რომელიც რაც სიცოცხლე არსებობს, სრულიად იმას არავინ არ ინახავდა, რა თქმა უნდა, ეს არა მარტო ადამიანებში, ასევე ძუძუმწოვრებშიც არის, რა თქმა უნდა, ეს და ადამიანებში მხოლოდ 88 წლის 6 ოქტომბერს მოხდა პირველი გამოყენება და გადანერგვა. მანამდე ეს არ იყო გამოყენებული იყო მხოლოდ ჩვეულებრივი სისხლის ტრანსფუზიის შემცვლელად იყო და აი ემპირიული დაკვირვება ზუსტად აქედან წამოვიდა ლეიკემიან პაციენტებში, გარკვეული შედეგი ჰქონდა, როდესაც პირველი გადანერგვა მოხდა საფრანგეთში, თუმცა ეს მოახდინეს ფრანგმა და ამერიკელმა ექიმებმა ამერიკელ პაციენტში. და აი ძალიან საინტერესო ამბავია, იმიტომ რომ 3 ექიმი, აქედან 2 იყო ამერიკელი და დუიკის უნივერსიტეტის პაციენტი იყო ჩრდილოეთ კაროლინიდან და ეს ხალხი დღესაც ცოცხალია და დღეს მეტრები არიან ჩვენ დარგში პრინციპში და ელიან გლუკმანი, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ალბათ ამ შემთხვევაში ეს საფრანგეთში ექიმი, რომელმაც განახორციელა და ჯოან კურცბერგი, რომელიც დღესაც პიონერია. ეს ასაკი რა თქმა უნდა ემატება ხალხს, უკვე 30 წელი ხდება თითქმის და ჰოლბროქს მაიერი, რომელიც ძალიან ცნობილი მეცნიერები და ექიმები არიან და რომლებიც დღემდე სიახლეებით გვაუცებენ და ამ სიახლეებზე ჩვენ ვისაუბრებთ. აუცილებლად და თქვენ ბრძანეთ ჭიპლარის სისხლს და საქართველოში როდის დაიწყო ამ ჭიპლარის სისხლის გამოყენება? ბარემ ლოგიკურად ამაზეც კი ბატონო, დიდი სიამოვნებით ეს სასიამოვნო სასაუბრო თემაა ჩემთვის მით უმეტეს. 2006 წლის 1 ივლისი იყო ის დღე, როდესაც ჩვენს ბანკში მოხდა პირველად ჭიპლარის სისხლის შენახვა. და ხო ჩვენ რაღაც იუბილეც გვაქვს ხო, ასე შეიძლება ჩაითვალოს 11 წლის გავხდით. გეოქორდი 2006 წელს შეიქმნა, თავდაპირველად იყო პირველი მცდელობები და ცდები, რომ სწორად შეგვენახა ღეროვანი უჯრედები და ამას მივახციეთ, ჩვენ ქონდა გარკვეული გამოცდილება სხვა ტიპის ღეროვანი უჯრედების მუშაობის. 2006 წლის 1 ივლისიდან ამოქმედა სახელმწიფო პროგრამა, საქართველოს სახელმწიფო აფინანსებდა პაციენტებს, რომელთაც წინაპრები რას გულისხმობ, პირველი მეორე რიგის ნათესავები ჰყავდათ ან გენეტიკური დაავადებებით, ან სისხლბადი, ან ონკოლოგიური დაავადებებით. ეს იყო ერთგვარად ანალოგი ამერიკული დიდი პროგრამისა, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში სახელმწიფოს დაფინანსებით ძალიან დიდი დაფინანსება ჰქონდათ იქ ჩვენ მოგზაურებული, მაგრამ კარგი ანალოგია გაკეთდა. ძალიან მადლობელი ვართ, იმიტომ რომ ეს იყო გეოქორდის დასაწყისი პრინციპში. ასე დავიწყეთ 2007 წლის იანვრიდან უკვე დაიწყო კომერციული შენახვაც. და ზუსტად 10 წელი არის უკვე 2007 წელს აუნიშნეთ ჩვენს ძალიან ძვირფას კოლეგებთან, ჩვენს მიანებთან, რომლებიც ძალიან კარგად და ძალიან მადლობელები ვართ მათთან თანამშრომლობით, იმიტომ რომ ისინი ყველაფერს აკეთებენ ამ საქმის პოპულარიზაციისათვის. ხოლო რა მნიშვნელობა აქვს ამ პოპულარიზაციას, ამაზე მე მოგახსენებთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა თანამშრომლობისთვის, მაგრამ ძალიან დიდი საქმე კეთდება. ეს არ არის თანამშრომლობისთვის, ეს არის თანამშრომლობა უდიდეს საქმის გასაკეთებლად, ხო რა თქმა უნდა, მართალი ბრძანდებით და აი ახლა მე რაც ვახსენე, როგორც თქვენ მოისმინეთ, ეს არის უნიკალური ტიპის ღეროვანი უჯრედების
წყარო ჭიპლარის სისხლი და ამასთანავე ამ დროს ვერ დაიბრუნებთ. მშობიარობასთან პირველ 5-15 წუთში უნდა მოხდეს ამ სისხლის შეგროვება. თუ ეს დრო გავუშვით, ჩვენ ბავშვს ვაცლით ხელით და ამ მეტად მნიშვნელოვანი ტიპის უჯრედებს. დღეს სრულად ბოლომდე არ არის გაცნობიერებული ეს დიდი პოტენციალი და არც ექიმებმა და მეცნიერებმა ბოლომდე ჯერ კიდევ არ იციან სრულად რა დიდი შესაძლებლობები აქვს. ეს კი არა და ჭიპლარისთან ერთად სხვა პერინატალური ქსოვილები, რომლებიც არის ჭიპლარის ქსოვილი თავად და პლაცენტის ქსოვილი, რომელიც ასევე მდიდარია გარკვეული ტიპის ღეროვანი უჯრედებით და რომელიც ასევე უნიკალური წყაროა. ყველაფერი აი ამ სრული კომპლექტი ეხლა იწყება მსოფლიოში ამ მიმართულებით ჭიპლარის სისხლზე გითხარით უკვე 29 წლიანი გამოცდილებაა და ბანკები 1992 წლიდან მუშაობს მსოფლიოში პირველი ბანკები ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპაში დაიწყო, მაგრამ აი ეს პერინატალური ქსოვილების კვლევა ეხლა მიმდინარეობს და უკვე ამ მიმართულებითაც დაიწყეს ბანკირება და სრულად თუ ადამიანი ჩვენ შვილებს შეუნახავთ აი ამ სრულ კომპლექტს, რომელსაც ბუნება გვაძლევს, რომელსაც ნენელა ვაცნობიერებთ თუ რა ხელა მნიშვნელობა აქვს, რა დიდი პოტენციალი აქვს ამ ყველაფერს, ამათი შენახვით ჩვენ შევძლებთ არა მარტო ჯანმრთელი, არამედ ხანგრძლივი ჯანმრთელი სიცოცხლე უზრუნველყოთ ჩვენი მომავალი თაობის. ძალიან საინტერესო წინადადება, რომ შესაძლებლობები ბოლომდე არ არის შესწავლილი, ის კიდე შეიძლება სანახევროდაც არ არის შესწავლილი და უამრავი პერსპექტივა არის წინ, მაგრამ როდესაც შესწავლილი იქნება, მე ეს უჯრედები აღარ ვისაც შენახული აქვს უკვე დახვდება. მართალი ბრძანდებით ეს არის, მაგრამ ალბათ სრულად მაინც, იმიტომ რომ ყოველ წელს ახალ-ახალი აღმოჩენები მიმდინარეობს, ყოველ წელს ახალ-ახალ მიმართულებას ხვდებით, რომელშიც ამ უჯრედების გამოყენებამ წარმატებას მიაღწია. დღეს კიდევ ჩვენ აი ძველი დოგმებით არ შეიძლება მიდგომა ცხოვრება წინ მიდის ყოველწლიურად აქტივდება, ყოველ თვე რაღაც სიახლე ხდება ყველა მიმართულებით. ეს მიმართულება, რომელიც არის ბიოტექნოლოგიების განვითარება და ასევე კომპიუტერული სისტემების განვითარება, აი ეს შეუწყობს ხელს ამ ორი დარგის ძალიან ახლოს მისვლას ერთმანეთთან და უახლესი ტექნოლოგიების განვითარებას. კი ბატონო, ეს შორს არ არის ეს დრო ნამდვილად. არ არის ნამდვილად შორს და ახლა მსვენელი ყავს ბატონო გოჩა, მოусვინოთ მას. გისმენთ? გამარჯობა, ბატონო. გავიგეთ რომ ეს ღეროვანი უჯრედი ანუ ტელევიზიას რადიოსთან ჩაუწერთ. დიახ, ჩაუწერთ და გისმენთ ყურადღებით. დიახ. გაითი შეხმათ. გისმენთ ქალბატონო? გისმენთ? დიახ, რადიოს ვუწერდი. დიახ. გავიგეთ რომ ღეროვანი უჯრედები თვითონ იმ პიროვნებისთვის არის კარგი და ის, მაგრამ თუ კი აი დავუშვათ მემკვიდრეობითი ხაზით, თქვა შვილიშვილის ღეროვანი უჯრედი ბებიას თუ გამოადგება, ან სხვისი რაღაცა აი ჯგუფის სისხლის ჯგუფის მიხედვით თქვა შეთავსებული თუა და თუ გამოადგება აეხლანდელი ღეროვანი უჯრედები, რომელიც დღეს მშობიარობენ დავუშვათ ქალები და თქვა ბანკში არ არის ის თუ გამოადგება ვინმეს და ვის ეს ერთი და მეორე რჩება ამ ღეროვანი უჯრედების შენახვა და რამდენი წლით. კარგით ქალბატონო, რაც შეეხება აი ტექნიკურ მხარეს, როგორც გვებძალეთ, რა ჯდება რამდენი ხნით ამის შესახებ ინფორმაცია აქვს ჩვენი გადაცემის რეჟისორს, უბრალოდ ტელეფონის ნომრები ჩვენი სპეციალისტებისა, შეგიძლიათ ტელეფონის ნომრით ისარგებლოთ და ყველანაირი ინფორმაცია რაც შეეხება მის როდის უნდა აიღოს, რა და ვის დაუკავშირდეთ, რა თანხებთან გექნებათ საქმე, რამდენი წლით როგორ დაწვრილებით ინფორმაციას მიიღებთ იმ ტელეფონის ნომრებით. რაც შეეხება უკვე სამედიცინო საკითხს, ანუ საკუთარი ღეროვანი უჯრედები ერთი და მისი გამოყენების არეალი, ვიზე შეიძლება გამოყენებული იქნას, ბატონო გოჩა ძალიან საინტერესო კითხვა დაგვისვამს. კარგი კითხვა დასვა, დიახ, ნამდვილად ქალბატონმა, იმიტომ რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გავარჩიოთ ორი ტიპის ჭიპლარის სისხლის ბანკი არსებობს. ერთი არის ოჯახური, ანუ კერძო ბანკები. რაც ქალბატონმა ბრძანა რომ ეს ვინ შეინახავს, მას გამოადგება. ნუ აქ ცოტა უნდა გავფართოვდეთ და არა მხოლოდ მას, არამედ მის დედმამიშვილებსაც გამოადგება ეს ჭიპლარის სისხლი. ამიტომაც ჩვენ ოჯახურ ბანკს ვეძახით მეორენაირად კერძო ბანკს. არსებობს მეორე ტიპის ბანკები, ეს არის ეგრეთ წოდებული საჯარო ბანკები. საჯარო ბანკებში ხდება ალტრუისტულად გადაცემა ჭიპლარის დედა, როდესაც მშობიარობს, ის ხელს აწერს ამაზე, რომ მისი
ბავშვის ახალშობილის ჭიპლარის სისხლი შეუძლია წაიღოს საჯარო ბანკში იქნა შენახული და საჭიროებისას გამოიყენოს პაციენტმა, რომელსაც სჭირდება იმ მომენტში. ძირითადად ეს ხდება ტრანსპლანტაციურ მედიცინაში, თუმცა ასევე აღდგენით მედიცინაში ან რეგენერაციულ მედიცინაშიც უკვე ფეხს იკიდებს და ბანკები ცდილობენ რომ არეალი გაიფართო, მე ამაზე მოგახსენეთ, რომ ყოველდღიურად რაღაცა ხდება. სამწუხაროდ საჯარო ბანკი საქართველოში არ არსებობს. ეს დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ეს ბანკი კერძო მოგებაზე ვერასდროს ვერ გადის, ამიტომაც ის არსებობს ან სხვილ უნივერსიტეტებთან, ან სახელმწიფო ეხმარება, ან მდიდარი მეცენატები. საერთოდ ასე, მაგალითად გერმანიაში არსებობს და რამდენიმე სხვა ქვეყანაში ხოსე კარერასის ბანკი, მიერ დაარსებული ჭიპლარის საჯარო ბანკი დუსელდორფში. მაგალითად, აი ასეთი მრავალი ბანკი ყოველთვის არის დოტაციაზე, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ დაჭირდება ვინმეს ვთქვათ ლეიკემიის, სისხლის სხვა ონკოლოგიური დაავადების, ლიმფომების დროს, ან გარკვეული, აი როგორც გითხარით, ახლა აღდგენით მედიცინაშიც იკიდებს ფეხს, მაგრამ ჯერჯერობით ძალიან მცირედ, ასეთი რამ არის საჯარო ბანკები. თუმცა ძალიან დიდი ღირებულება აქვს ასეთი ბანკიდან ჭიპლარის სისხლის მიღებას და ის რამდენიმე 10,000 ამერიკულ დოლარზე ადის. ეხლა ჩვენ ფასს არ ვაკონკრეტებთ, იმიტომ რომ განსხვავებულია, მაგრამ ზოგადად ეს არის. აქ არის გამოსავალი ამისი, რომ განვითარდეს კერძო ბანკირება და იმედი ვიქონია, ჩვენ ძალიან დაინტერესებული ვართ საჯარო ბანკირებითაც, უბრალოდ როგორც მოგახსენეთ, ეს არის სახელმწიფო დონის საკითხი და ან სახელმწიფო დონეზე მოაზროვნე ადამიანებმა უნდა გადაწყვიტონ, მათ შორის მეცენატებმაც. კი ბატონო, და ჩვენ საუბრობდით, კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ კონსტანტინე მარტელიშვილის კლინიკის ჭიპლარის სისხლის ბანკის გეოქორდის სამედიცინო დირექტორი, მედიცინის დოქტორი ბატონი გოჩა შათირიშვილი არის ჩვენთან სტუმრად. ჩვენ საუბრობთ ჭიპლარის სისხლზე, ღეროვან უჯრედებზე, ჯერ მხოლოდ ინფორმაცია მოგაწოდეთ, თუ რა არის ეს, რაც წარმოადგენს, ახლა კი რა დღევანდელი დღე და სამომავლო პერსპექტივები ჯერ კიდევ წინ გვაქვს. ძვირფასო რადიო მსმენელებო, გთხოვთ მოგვისმინოთ და დაგვიკავშირდეთ ბატონო გოჩა, კიდევ ერთი მსმენელი ყავს, გისმენთ. გამარჯობა ქალბატონო, გამარჯობა. მაგ დაავადება გაფართული სკლეროზია. არის შესაძლებელი ამ დაავადების განკურნება ღეროვანი უჯრედების? მადლობა. მადლობა თქვენ. რაც შეეხება ჭიპლარის სისხლით გამოყენებას, ამისი ნაკლები მონაცემებია, შესაძლებელი არის მიმდინარეობს გარკვეული კლინიკური კვლევები, რომელიც გულისხმობს, რომ საკუთარი ძვლის ტვინის ღეროვანი უჯრედები შეიძლება გამოყენებული იქნას. ეს უკვე დეტალები აქვს, როგორ მიმდინარეობს. თეორიულად ეს შესაძლებელია და კლინიკურ კვლევებში გარკვეული ეფექტურობა ნაჩვენებია. ახლა ეს დამოკიდებულია დაავადების მიმდინარეობაზე, თავად ამ დაავადების რა სიმძიმეს აქვს ადგილი და ამიტომაც ეს ცდება ამ წუთში ჩვენ თემას, თუმცა ღეროვანი უჯრედი ამ ტიპის, რაც შეეხება ჭიპლარის სისხლს, უშუალოდ არა. თუმცა მე მოგახსენეთ ქსოვილზე. აი მისი ჭიპლარის ქსოვილის ღეროვანი უჯრედების პირველი კლინიკური კვლევები მიმდინარეობს უკვე ამ გაფანტულ სკლეროზზე გარკვეული წარმატებებით, თუმცა ჯერ კიდევ რაღაცეებით დასაზუსტებელია. კიდევ ერთი მსმენელი ყავს ბატონო გოჩა, გისმენთ? გამარჯობა ბატონო. ძალიან საინტერესო თემა. მაინტერესებს ეს სისხლის ისეთი რაც ღეროები არის ვთქვათ. ღეროვანი უჯრედები. რა პერსპექტივა აქვს დაუშვათ თვალთან დაკავშირებით, ხედველობასთან დაკავშირებით, ურის სფეროსთან დაკავშირებით და საწინააღმდეგო თქვათ და ეს პერსპექტივები მაინც რო გითხრათ, რა კეთილ ხოდა. მეორე კიდევ გვაინტერესებს აი ამ დაუშვათ კაი შეგვინახია ეს ხო თქვა და ამის თვითონ ინსტრუქცია არის ამის ამას აქ როგორ ვახორციელებთ, როგორ აღვადგენთ ამას ეს დეტალური კარგით ბატონო. თქვენ რაც კითხვები დაგვისვით, ჩვენ გეგმაში ყველაფერზე საუბარი გქონდა, მაგრამ მივყვებით ახლა თქვენს ასე ვთქვათ სურვილებს, ხო? მოდით ბოლოდან დავიწყოთ. როგორ ხდება ეს ყველაფერი და რა დონეზე წარმოებს ჩვენთან შენახვა ღეროვანი უჯრედებისა? რა ურთიერთობა გაქვთ და რომელ ქვეყნებთან? ანუ ეს ყველაფერი როგორ არის შეფუთული ბატონო გოჩა, ეს საინტერესოა. ჭიპლარის სისხლის დამუშავების დროს ვიყენებთ საერთაშორისო სტანდარტს, რაც არსებობს მთელი რიგი სტანდარტები ჩამოყალიბებული არის მრავალი ორგანიზაცია, მათ შორის ძალიან პატივსაცემი ორგანიზაციები, რომლის სტანდარტები განმოღებული გვაქვს. ჩვენ ვართ აკრედიტებული ორგანიზაცია, ჭიპლარის სისხლის ბანკის გეოქორდს აქვს სერტიფიკატი აკრედიტაციის და ის მისდევს ყველა იმ სტანდარტს, ეს მიღებული გვაქვს ჭიპლარის სისხლის აღებაში, დამუშავებაში, შენახვაში და გამოკვლევაში და ხანგრძლივი დროით დაბალ ტემპერატურაზე შენახვის. ამიტომაც ამ ხრივ საერთოდ ჭიპლარის სისხლის სწორად შენახული პრინციპში უსასრულოდ შეიძლება
შეიძლება მის შენახვა. ყოველ შემთხვევაში ის პერიოდი, რაც ჩვენმა კლიენტმა ახალშობილმა უნდა იცხოვროს, ეს 100 თუ 150 წელიწადი, პრინციპში ყველა მათემატიკური მოდელირებით არა მხოლოდ ამ პერიოდის განმავლობაში, არამედ 10,000 წელი შეიძლება სრულიად დაუზიანებელი იყოს. რატომ? იმიტომ რომ -130 გრადუსზე დაბლა ტემპერატურაზე შენახვისას ყოველგვარი ცხოველქმედების პროცესები წყდება ორგანიზმში და ამ უჯრედებში და ამიტომაც გადნობისას ისინი ისე ვიბრუნებენ ამ თვისებებს და ჩვენი ტემპერატურა რა თქმა უნდა და ეს დადგენილია, თუმცა როგორც მოგახსენეთ პირველი ბანკები 1992 წელს შეიქმნა მსოფლიოში და აი ამ ბანკებში შენახული ყველა პროდუქტი 25 წლის შემდგომ აი ეს ყოველწლიურად ეს საკითხი ვერ საინტერესებს და სიცოცხლის უნარიანია და შენახვა არ განაპირობებს, შენახვის ხანგრძლივობა არ განაპირობებს მათ აქტიურობაზე რაიმე არ აქვს რაიმე გავლენა. ესე იგი როგორც ჩავდეთ დაახლოებით როგორც ინახება საქართველოში, როგორც ინახება დაუშვათ ამერიკაში, ისე ინახება საფრანგეთში და ისე ინახება საქართველოში. მართლაც და საქმე იმაშია, რომ ჩვენ არა მხოლოდ ვინახავთ, არამედ პერიოდულად ჩვენ ვაკონტროლებთ, ჩვენ გვაქვს სპეციალურად ნიმუშებს ვიღებთ ამ ყოველი ჭიპლარის სისხლიდან და პერიოდულად ამორჩევითად ვაკონტროლებთ მათ სიცოცხლის უნარიანობას და ასევე ჩვენ არა მხოლოდ ვინახავთ, არამედ ვიყენებთ ამ ჭიპლარის სისხლს გამოვიყენებთ და აი ამ პარალელურად ჩვენ ყოველთვის განსაზღვრავთ გადანერგვის წინ მათ სიცოცხლის უნარიანობას და ძალიან მაღალი სიცოცხლის უნარიანობით გამოირჩევიან და შედეგებიც გვაქვს ისეთი. ანუ კიდევ ერთხელ გამოვიორდები ბატონო გოჩა, გადანერგვის წინ თქვენ სიცოცხლის უნარიანობად აუცილებლად ეს მსოფლიო სტანდარტია და ვაკეთებთ ამას. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი ბანკი არის საერთაშორისო ორგანიზაციის, ეგრეთ წოდებული ჭიპლარის სისხლის ასოციაციის წევრი. ამ ჭიპლარის სისხლის ასოციაციის პრეზიდენტი გახლავთ ჯოან კურცბერგი, რომელიც იყო პიონერი, მე როგორც გითხარით, პირველი გადანერგვა და დღესაც მეთქი ძალიან გვაუწევს თავისი ინოვაციებით და ძალიან ფართოდაა გაშლილი ჩრდილოეთ კაროლინის უნივერსიტეტში, ქალაქ დორჰამში, დუიკის უნივერსიტეტში ეს მოღვაწეობა და ეს არის უშუალოდ ჩვენი ხელმძღვანელი. მე ვარ ამ ორგანიზაციის წევრი, როგორც ინდივიდუალურად, ასევე ჩვენი ორგანიზაციაც არის წევრი ჭიპლარის სისხლის ასოციაციის. აქ არის მსოფლიოს უდიდესი და ყველაზე ცნობილი ბანკები გაერთიანებული. მათი მუდმივი მიზანია, რომ პოპულარიზაციაც ჩაატარონ ამ საქმის, მაგრამ სწორად რომ წარიმართოს ეს საქმე. და ვარ ერთ-ერთი კომიტეტის წევრი, რომელშიც მუდმივად ვიღებთ ამ რეგულაციების კომიტეტში. აი და სულ ახლახანსაც მიიღეთ მონაწილეობა სხვა კონფერენციაში, ამაზე ოდნა მოგვიანებით ბატონო გოჩა, იმიტომ რომ ჩვენ ბატონს არ გავეცით პასუხი, მას საინტერესო და მინდა რომ დავასრულოთ. აი ზუსტად მაგას ვამბობდი, აქ იყო მხედველობა ახსენებს, მხედველობა და ავტოსებიანი სიმსივნეები. დავიწყოთ ჭიპლარის სისხლის ყველაზე მეტად რაც შემიძლია თქვა ეს ავტოსებიანი სიმსივნეებზე გამოყენება. საერთოდ როგორც მოგახსენეთ, ჭიპლარის სისხლის გამოყენების პირველი მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა სწორედ ავტოსებიანი სიმსივნეების სამკურნალოდ, თორემ სისხლბადის სისტემის. ეს იყო ლეიკემიები, იყო ერთ-ერთი პირველი პაციენტი, შემდგომ იყო ასევე ლიმფომები, მიელომური დაავადება და შემდგომ სისხლის სხვა დაავადებები, როგორც თანდაყოლილი, ასევე შეძენილი. და ამ შემთხვევაში ის ისეთივე ეფექტურია, როგორც სulis ტვინის ტრანსპლანტაცია არის. ამიტომაც ეს ონკოლოგიური. რაც შეეხება ეხლა იყიდებს ფეხს, მე მოგახსენეთ, რომ ყოველწლიურად გვაუწევენ მეცნიერები თავისი მიღწევებით სოლიდური სიმსივნეების დროს იქმნება ეგრეთ აღმოჩნდა, რომ ჭიპლარის სისხლის T-ლიმფოციტები ძალიან აქტიურია, მათი სპეციალური მეთოდებით ლაბორატორიაში დამუშავების შემდგომ მათ ძალიან დიდი ეფექტი აქვს ანტისიმსივნური მოქმედების. ეს არის ეგრეთ წოდებული CAR-T ტიპის უჯრედები, ლიმფოციტები, რომელიც გარკვეულ ლაბორატორიაში მიიღება და შემდგომ ძალიან დიდი წარმატებით შეიძლება სოლიდური სიმსივნეების, სხვა ორგანოების სიმსივნეების საწინააღმდეგოდ გამოვიყენოთ. ეს ცოტა ხანმოკლე დღეა, მაგრამ შეიძლება 2-3 წელიწადში უკვე იმდენად დიდ რეალობად იქცეს, რომ ამიტომაც დღეს უნდა შევინახოთ აი კიდევ ერთხელ. რაც შეეხება სმენას. მიმდინარეობს კვლევა, ტეხასის უნივერსიტეტში ჩატარდა ასეთი კვლევა ბავშვებში, რომელთაც შენახული ჰქონდათ საკუთარი ჭიპლარის სისხლი და ასევე ამ ბავშვებს ჰქონდათ ან ანტიბიოტიკების შედეგად გამოწვეული სმენის დაქვეითება, ან ხმაურის შედეგად გამოწვეული სმენის დაქვეითება, ან ინფექციების შედეგად გამოწვეული, რომელიც შიდა ყურში გულისხმობს გარკვეული ტიპის ტიპის უჯრედების დაზიანებას, უჯრედების აღდგენა, ეს ჩანერგვის მეთოდით არის თუ აქტიური ნივთიერების გამოყოფით ჯერ კიდევ დასადგენია, მაგრამ აი ასეთი კვლევები ჩატარდა ამ მიმართულებით და გრძელდება. სრულად უსაფრთხო მეთოდი იყო, ეს ინტრავენური ტრანსპლანტაცია იყო ამ უჯრედების, საკუთარი ღეროვანი უჯრედების, მაგრამ იყო გარკვეული შედეგებიც სმენის გაუმჯობესების. და მხედველობაზე უშუალოდ ჭიპლარის სისხლზე მე არ შემხედრია ეს კვლევები, თუმცა როგორც
ვამბობ, არის მთელი რიგი მიმართულებები, ისევ მეზენქიმური ღეროვანი უჯრედების, ისევე ძვლის ტვინის უჯრედების გამოყენებით და არ არის შორს ის დროც, რომ ჭიპლარის სისხლის გამოყენება შესაძლებელი იქნება, რადგან ისიც შეიცავს იმ ტიპის ღეროვან უჯრედებს. თუმცა სადღეისოდ რომ არ არის ჩემთვის ცნობილი. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეძღვნება ჭიპლარის სისხლის ღეროვან უჯრედებს და ჩვენ ვთქვით, რომ ეს იყო 88 წლამდე იყო ის მასალა, რომელიც საერთოდ არანაირად არ გამოვიყენება, ანუ პრაქტიკულად გადაყრილი მასალა, ასე რომ ვთქვათ, ყველემედა რო ხოშადრო გადაყრილი. ამ დროს უზარმაზარი პერსპექტივის მქონე და უზარმაზარ საქმეს აკეთებს დღეს უკვე ეს მასალა, მაგრამ ალბათ ჩვენს ფედელებს კითხვებში ჟღერდა ეს მომენტი, აინტერესებს კიდევ რომელი ქსოვილი თქვენ ახსენეთ რამოდენიმე, მაგრამ ჩამონათვალი რომ გავაკეთოთ, საიდან შეიძლება ღეროვანი უჯრედის წარმოება. რაც შეეხება პერინატალურ, ანუ მშობიარობის დროს, აი რაც რჩება ნაშთი, ესე ჭიპლარი არის, პლაცენტა არის და ჭიპლარის სისხლი ძირითადად ეს ამ ყველა ტიპის ამ უჯრედებში, ამ ქსოვილებში არის ღეროვანი უჯრედების, სისხლბადი ღეროვანი უჯრედები დიდი რაოდენობით არის ჭიპლარის სისხლში, არ არის გასაკვირი ეს. ეს მხოლოდ პირველ რამდენიმე საათში არის ახალშობილის ორგანიზმში ასეთი რაოდენობით, მე ის გადადის ძვლის ტვინში და ამიტომაც ჩვენ ის უნიკალური მასალა, რაც ჭიპლარის სისხლში არასდროს ამდენი პროცენტულად არ იქნება ღეროვანი უჯრედი ორგანიზმში. შემდგომ არის ჭიპლარის ქსოვილი, რომელიც მდიდარია ეგრეთ წოდებული მეზენქიმური ღეროვანი უჯრედებით. ეს არის უჯრედები, რომელიც გარკვეული რაოდენობით ჭიპლარის სისხლშიც მოიპოვება, მაგრამ იქ რაოდენობა კიდევ უფრო მეტია. ამიტომაც ამ უჯრედებს აქვს დიფერენცირების არაჩვეულებრივი უნარი და გამრავლების არაჩვეულებრივი უნარი. მათ შეუძლიათ მოგცენ ხრტილოვანი ქსოვილი, მათ შეუძლიათ მოგცენ ძვლოვანი ქსოვილი, შეუძლიათ ცხიმოვანი ქსოვილი მოგცენ, შეუძლიათ ნერვულ უჯრედებად გარდაიქმნან, სპეციალურ პირობებს თუ შეუქმნით და შეიძლება კუნთურ ქსოვილად გარდაიქმნან და არის საუბარი, რომ შეიძლება ენდოთელიოციტებად, ან სიზარღვების ამოფენ უჯრედებად გარდაიქმნან. აი ეს ყველაფერი ძალიან ფართო სპექტრია ამ უჯრედების, რომელიც დაზიანებულ სხვა მიმართულებების აღსადგენად შეიძლება რა იქნება, კუნთოვანი ქსოვილი იქნება დაზიანებული, იქ შეიძლება გამოვიყენოთ ნერვული სისტემა იქნება დაზიანებული, იქ შეიძლება ცენტრალური ნერვული იქნება თუ პერიფერიული ტრანსპლანტაციის ადგილობრივი მიყვანით შეიძლება მოვამწიფოთ ეს და შესაძლებელია მომწიფებელი უჯრედების გადანერგვა და თვითონ იქაური სიგნალები ამ უჯრედებს მისცემენ იმის საშუალებას, რომ მათ ან თავისი ჩანერგვა მოახდინონ და იქ შეერწყან, იქ რაც საჭირო ინტეგრაცია მოახდინონ იმ ქსოვილში, ან მათ მიერ გამოყოფილი აქტიური ნივთიერებებმა მოახდინოს ორგანიზმის შიდა რეგენერაციული უნარის გაძლიერება. მოკლედ ისეთი რამ არის, რომ ეს ნამდვილად ეს არის პრეკლინიკურად და კლინიკურ ცდებში, პრეკლინიკურ ცდებს ვეძახით ჩვენ ექსპერიმენტების ცხოველებზე და ასევე შემდგომ კლინიკურ კვლევებშიც ეს ყველაფერი დადასტურებულია, ეს ახალი არ არის უამრავი ათასობით კლინიკური კვლევა მიმდინარეობს ღეროვან უჯრედებზე, მათ შორის ძალიან მრავალი ასეული არის, ძალიან ბევრი მიმდინარეობს ასევე ჭიპლარის სისხლზე და ჭიპლარის სისხლი, როგორც მოგახსენეთ, არის უნიკალური იმ მხრივ, რომ მასზე არაფერს არ აქვს მავნე გავლენას მოქმედება ჯერჯერობით განხორციელებული დედის ორგანიზმში ბავშვი დაცულია მაქსიმალურად და ამიტომ გამოვიდა სტერილურად აი ესე როგორც ყველაფერი, აი თოთო ქორპა უჯრედები, რომელსაც პრინციპში არანაირი მავნეზე გავლენა არ აქვს განცდილი. მთელი იმ რობადებით მე რამდენი რამ გადაგხვდება ცხადია და აი ამისგან არის დაცული და ამას გადის უფრო მეტი რამ გადაგხვდება ხოლმე. რა თქმა უნდა, ამიტომაც ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამაში არის მისი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი უნიკალურობა. თან ის უჯრედი იცოცხლებს იმდენს, რამდენიც უნდა იცოცხლოს მისმა პატრონმა. იმ ახალშობილმა, ხო, ის 80 წელი ჩვენ მოძილი ადამიანის უჯრედს რო ვიღებ ძვლის ტვინიდან, იმის სიცოცხლის განმავლობა იქნება 20-30 წელი ვთქვათ, ხო, აი 50-60 წლის კაცის სიცოცხლის განმავლობა დაახლოებით ესეა. ჩვენ ჭიპლარის სისხლის ბიოლოგიური საათი იქ ჩადებულია, ისე რომ იმან 80 წელი უნდა იყოს კიდევ საშუალოდ ვიძახი. ამიტომაც მას გაყოფები არ აქვს ჯერ კიდევ ჩატარებული და აი ეს ყველაფერი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მიხდა მე მგონი მსვენელი, რასაც გულისხმობ, მე გულისხმობ იმას, რომ ამ უჯრედების გაყოფის პოტენციალიც გაცილებით უფრო მეტია და სიცოცხლის ხანგრძლივობაც გაცილებით მეტი იქნება, ვიდრე მოძდილი ადამიანის უჯრედების, ეს გასაკვირი არ არის. ბატონო გოჩა, მინდა აუცილებლად შევეხოთ თქვენს მონაწილეობას ჯერ ერთ გზის მონაწილეობას, მაგრამ ამ ბოლოს ზანდებოდით 2017 წელს მაისში და
16 მაისიდან და ჯერ ლონდონში ბრძანდებოდით საერთაშორისო კონფერენციაზე, მერე ნიუ-იორკში წაბრძანდით და იქ იყავით 18-20 მაისს და მინდა ამის შესახებ გითხრათ, რა ასახებოდა ეს ყველა. ძალიან საინტერესო კონფერენცია იყო ორივე ლონდონში ყოველწლიურად იმართება ჭიპლარის სისხლის მსოფლიო კონგრესი, რომელშიც არა მხოლოდ ევროპის, არამედ მთელი მსოფლიოდან არიან, იმიტომ რომ ბანკები ძირითადად არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპაში, იაპონიური ბანკებიც მონაწილეობდნენ და მთელი მსოფლიოდან. მათ შორის ახლო აღმოსავლეთიდან, ინდოეთიდან და ასე შემდეგ. ეს იყო სუფთა ჭიპლარის სისხლის კონფერენცია. ეს დიდი ორგანიზაცია მართავს ამ კონგრესებს, თუმცა იქ იყო რეგენერაციულ მედიცინაზეც, მაგრამ სამწუხაროდ დროში იმდენად ვიყავით შეზღუდული, ერთდროულად მიდიოდა და ჩვენ ვიყავით წარმოდგენილი აქ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მონაწილეობდნენ კიდევ ერთხელ ვიტყვი, აგერ ჯონ კურტბერგი იყო ლონდონში ჩამოსული, ეს პიონერი ამ დარგის, იყო ინგლისური ბანკები, იყო ევროპული ბანკები, რომელთანაც ეს უშუალო ცოცხალი ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთანავე ჩატარდა მრგვალი მაგიდები. ერთ-ერთი მრგვალი მაგიდის რეგულაციების შესახებ დისკუსიის წამყვანი ვიყავი მე. ამიტომაც აქ საინტერესო ერთსაათიანი დისკუსია ჰქონდა თუ როგორ ხდება მსოფლიოში ჭიპლარის და ასევე არ მარტო ჭიპლარის, არამედ ღეროვანი უჯრედების გამოყენების რეგულაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი უჯრედული თერაპიის რეგულაციები როგორ ხდება, იმიტომ რომ გარკვეული შერბილებები მიდის ამ მხრიდან, ძალიან მკაცრი წესები უკვე აღარ არის წესები, რას ვიძახი, რა თქმა უნდა ხარისხზე მკაცრი წესებია, მაგრამ გამოყენებაზე არის შედარებით ლიბერალური ხდება, იმიტომ რომ უკვე დაინახეს ეს, მაგალითად ამერიკის წამლის და საკვების ასოციაცია არბილებს ამ წესებს, რომელიც იყო ძალიან მკაცრად და ამაზე იყო საუბარი. ჩვენ ეს განვიხილეთ, რა თქმა უნდა, ვინც ამ დარგში მონაწილეობს, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პაციენტს დღეს ჭირდება დახმარება. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ 20-30 წლის პერსპექტივებზე, მაგრამ ცხოვრება ძალიან სწრაფად მიდის. ჩვენ როგორია დღეს 30 წელიწადში მიღწევადი იქნება, ის უფრო ადრე იქნება მიღწევადი. ამიტომ ამ მიმართულებით განმუშაობა საჭიროა, როგორც კვლევის მიმართულებით, ასევე დღეს რითაც შეგვიძლია პაციენტს დავეხმაროთ, თუ ჩვენ ვიცით ნამდვილად, რომ ეს უსაფრთხო მეთოდია და პრინციპში ჭიპლარის სისხლის გამოყენება მით უმეტეს საკუთარი უსაფრთხო მეთოდია, იმიტომ რომ მრავალი ასეთი მონაცემი არსებობს. ყველაზე идеალური არის საკუთარის გამოყენება. საკუთარის, დიახ, რა თქმა უნდა და მე შემდეგი ეტაპი არ მეგონი დედმამიშვილია. შემდეგი ეტაპი დედმამიშვილი, აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, დიახ და ამ თემებზე ვისაუბრეთ, ძალიან საინტერესო დისკუსიები იყო და ჰქონდა კონტაქტები ინგლისურ ბანკებთან, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ ჭიპლარის ქსოვილის ბანკირების დაწყებას და მათთან ასოცირება გვინდა. ჩვენ გქონდა უდიდეს გერმანულ ბანკთან, რომელიც მეორეა ევროპაში, ვიტაუზა-14-თან საუბარი, ჩვენ ამ წლის იანვარში გახდით ლაიფციგში, სადაც მათთან პირველი კონტაქტები დავამყარეთ. ძალიან გულთბილი მიღება იყო და ჩვენი ახლო მეგობრები არიან. იყვნენ ჩვენი ნაცნობები კანადიდან, რომელთაც ძალიან საინტერესო მოხსენებები ჰქონდათ ამ კონფერენციაზე ჭიპლარის სისხლის ხარისხთან დაკავშირებით. იყო მთელი რიგი სიახლეები, მათ შორის სიმსივნის გამოყენებასთან, ჭიპლარის სისხლის ეგრეთ წოდებული ნატურალური ან ბუნებრივი კილერი უჯრედების გააქტივებაზე, ტელემფოციტებზე მოგახსენეთ ეს კარტი უჯრედებზე და მთელი რიგი ის სიახლეები, რაც მიმდინარეობს სადღეისოდ მსოფლიოში. ძალიან მნიშვნელოვანი კონგრესი იყო ჩემი აზრით, მომავალ წელსაც ვართ მიწვეულები და იმედი გვაქვს, რომ ეს თანამშრომლობა, იმიტომ რომ არ უნდა ჩამორჩა ერთი ნაბიჯით ამ მაჯისცემას, რაც მიმდინარეობს. ეს არის ჩვენი განვითარების პერსპექტივაც და ასევე ჩვენი კლიენტებისთვისაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყოველი ასეთი გასვლა ჩვენთვის საჭიროა. მეორე კონგრესი იყო უკვე აღდგენით მედიცინაში, რეგენერაციულ მედიცინაში, პერინატალური ქსოვილების, მათ შორის ჭიპლარის სისხლის. აქაც ძირითადად ამერიკელი მეცნიერები მონაწილეობდნენ, ძალიან საინტერესო მოხსენებები იყო. ჩვენ გქონდა მჭიდრო კონტაქტები ამერიკის პერინატალური ორგანიზაციის ასოციაციის პრეზიდენტთან, რომელიც იყო ორგანიზატორი ამ წარმოების. აქ ძირითადად საუბარი იყო როგორც ჭიპლარის სისხლის, ასევე ქსოვილის, ღეროვანი უჯრედების გამოყენებაზე. ამერიკაში უკვე ფართოდ ხდება ამ ქსოვილების გამოყენება. იქ უკვე მიღებული არის ამ სპეციალური ეს როგორც პროდუქტი, ისე შეიძლება მოხდეს ამისი გაყიდვა და გამოყენება, მაგალითად, დიაბეტურ ფეხზე წყლულების დროს, ვარიკოზული წყლულების დროს, რომელიც მორჩენაც ურთულესია და ძალიან გავრცელებულია. ძალიან ფართოდ იყენებენ ამერიკელი მეცნიერები. ძალიან საინტერესო იყო ანტონი ატალას მოხსენება, ერთსაათიანი მოხსენება. ეს კაცი არის ხელმძღვანელი ეგრეთ წოდებული ვეიკ ფორესტის ინსტიტუტის, რომელიც არის აღდგენითი მედიცინის. მათ შემოიღეს მსოფლიოში პირველად, უკვე 20 წელია მუშაობენ ორგანოების ბეჭვდის კონცეფცია.
და ისინი ახერხებენ ამ ორგანოების ბეჭდას. ეხლა ჯერ კვლევები აქვთ, მაგრამ გარკვეული ორგანოები უკვე რომელიც მარტივი მისაღებია, მაგალითად ხორხის ხრტილეს ტრახეაზე შეიძლებოდა მაგალითად უკვე ნამუშევარი აქვს ბეჭდავენ სამგანზომილებიან პრინტერებზე ხდება უჯრედების მელნის მაგივრად გამოყენება და აი მოგახსენეთ კომპიუტერული ტექნოლოგიების და უჯრედული ტექნოლოგიების განვითარება და ბიოტექნოლოგიების და მათი შერწყმა სწორედ ეს ძალიან გექნება შენახული შენი საკუთარი ღეროვანი უჯრედები მომწიფებ ამას უჯრედებად და შემდგომ რამდენიმე შეიძლება 1 ათეულ წელიწადში შეიძლება 2 ათეულ წელიწადში უკვე ყოველნაირი ბიოეთიკის კანონების დაბოლოებით შექმნი ორგანოს და ეს იხანძლებებს სიცოცხლეს ადამიანის სიცოცხლეს რამდენი აბა გავიხსენოთ ახლა ღვიძლის ტრანსპლანტაციის პრობლემები თირკმლის ტრანსპლანტაცია შედარებით მაგრამ საქართველოში მაინც არ არის განვითარებული გვამური ტრანსპლანტაცია ცოცხალი დონორიდან ვიღებ და აი ეს პერსპექტივები იყო და მათ ძალიან საინტერესო მოხსენება ჰქონდათ და ძალიან ბევრი საინტერესო მოხსენება მოისმინეს საბედნიეროდ და ძალიან პერსპექტივები და ეს ყველაფერი შესაძლებელია რომ გაკეთდეს ჩვენთანაც რა თქმა უნდა ცხადია რომ ეს დიდ ტექნოლოგიები დიდ ანახარჯებსაც მაღალი ტექნოლოგიები მაგრამ ვიმედოვნოთ რომ იქნება ეს ყველაფერი ახლა ჩვენ მე მინდა ერთ მსმენელს მოვუსმინო და მე ის რაც ჩატარდა სიახლე და ნოვაცია იმაზე აუცილებლად ვისაუბროთ გისმენთ გამარჯობა კაპიტანი ძალიან საინტერესო თემაა და მაინტერესებს საქართველოს შეტყობინებს სადაც შეიძლება სისხლის შენახვა და ფასი მაინტერესებს და რამდენად საიმედოა აი შენახვის პირობები როგორ არის დაცული და მესმის თქვენი კი ელექტროენერგია და თუ გაითიშა ბენი და კარგით დიდი ძალიან საინტერესო მოდით კიდევ ერთი მსმენელი გთხოვთ რომ მოკლედ თუ შეიძლება რა გაინტერესებთ გისმენთ სად არის მსმენელი დიახ ბძანეთ ბატონო ბძანეთ ისა შეიძლება თუ არა რომ ბავშვი რო დაიბადება იმ წუთში რო ავიღოთ იმისი ჭიპლარის სისხლი და გამოიყენოს ჯამთელმა უდანვე მაგალითად ბრმარი არ რაღაცა რო შეიძლება იმ გამოყენება თუ არა და როგორ მესმის ბატონო ჩვენ პრინციპში ამაზე ვისაუბრეთ ბატონო გოჩა მაგრამ არა უშუალოდ მე მინდა რომ დრო დაგვრჩეს აუცილებელი ერთი თემა გვაქვს სათქმელი ქალბატონს უპასუხოთ აქ ისევ არის რომ ხარისხზე იყო საუბარი გარკვეულწილად როგორ შემოგვიერთა ქალბატონი რომ ამ თემაზე ვისაუბრეთ ჩვენ ვართ საერთაშორისო აკრედიტაციის მქონე ბანკი რომელიც ყველა მსოფლიო სტანდარტის დაცვით ვინახავთ ამ ჭიპლარის სისხლს ჩვენ ვამოწმებთ პერიოდულად ჭიპლარის სისხლის სიცოცხლის უნარიანობას რამდენად სწორად არის შენახული და მუდმივი მონიტორინგის ქვეშ არის ეს ყველაფერი და ამასთანავე პერიოდულად ვამოწმებთ ამას არა მხოლოდ შემოწმების გზით არამედ ჩვენ ვახდენთ ჩვენი კლიენტების კურნალობასაც და ყველა შემთხვევაში სიცოცხლის უნარიანობა შენარჩუნებული იყო ძალიან მაღალ დონეზე 95%-ს არ ჩამოცილებია ასე რომ ძალიან მაღალად იქნება ეს და აი დაუშვათ გამოერთოთ ენიო ასეთი რამ თქვა ჩვენ ჭიპლარის სისხლის საერთოდ დენზე ნაკლებად არის შენახვა დამოკიდებული იმიტომ რომ ეს ხდება თხევადი აზოტის რეზერვუარებში ორთქლის ფაზაში ამიტომაც მათ ტევადობა ჩვენი რეზერვუარების დიდია და ჩვენ შეგვიძლია 1-2 კვირა სრულიად დამშვიდებით რეალურად კიდევ უფრო მეტი მაგრამ ამასთანავე ჩვენი ბანკი უზრუნველყოფილია დენის უწყვეტი მომარაგების წყაროთი და ძალიან ძლავრი გენერატორითაც თუ დენზე იქნებოდა საქმე მაგრამ როგორც მოგახსენეთ ეს ყველაფერი ინახება თხევადი აზოტის რეზერვუარებში რომელიც სრულიად დამოუკიდებელია დენის გათიშვებთან და აი ამიტომაც შემიძლია დავამშვიდოთ ამ მიმართულებით მინდა აუცილებლად ვისაუბროთ აი არაჩვეულებრივ მოვლენაზე რაც უკვე ჭიპლარის სისხლის თქვენმა გეოქორდმა განახორციელა ეს იყო ჭიპლარის სისხლის გამოყენება აუტის ბავშვებში და მე მხედველობას დაგვრჩებათ რომ ერთ-ერთი სიტყვით ვიტყვით მაგრამ აუტისტი ბავშვები და რა მოხდა ბატონო გოჩა როგორ წარიმართა ეს ხოველი როგორც მოგხსენებათ აუტიზმი ძალიან აქტუალური თემაა დღევანდელ მსოფლიოში ამერიკის შეერთებული შტატების მონაცემებით 68-ში ერთ ახალშობილს განუვითარდება აუტიზმი ან აუტისტური სპექტრის რომელიმე დაავადება ну აქ ძალიან ბევრი არ არის ჩამონათვალი მაგრამ ეს ასეა განსაკუთრებით ბიჭებში არის უფრო დიდი ალბათობა რომ განვითარდება ყოველ 42-ში ერთ ბიჭს შესაძლოა რომ აი ასეთი პრობლემა გაუჩნდეს. გოგონებს შედარებით იშვიათია თუ არ მეშლება 199-ში ერთი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ ერთისთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი აუტიზმი, მოგახსენებათ ნეიროგანვითარების დაავადება, აქ არის ქცევის პრობლემები, აქ ზოგჯერ არის ინტელექტუალური პრობლემები, ყოველთვის ეს არ არის, მაგრამ არის მეტყველების პრობლემები და ურთიერთობა გარესამყაროსთან ძალიან ჭირდება, მათ აქვს სტერეოტიპული განმეორებითი მოძრაობები, ქცევები
და ამიტომაც ასეთი ბავშვების კონტაქტი საზოგადოებასთან გართულებულია, თუნდაც ოჯახის წევრებთან. და ძალიან დიდი დატვირთვაა პრინციპში, როგორც ჩვენი ინფორმაციით და ასეა მსოფლიოშიც, დედა არის განსაკუთრებით აქტიურად ჩართული, დედა წდება ყველაფერს სხვას, მთლიანად თავის შვილზე არის ეს მიჯაჭვული დიახ, იმიტომ რომ დედა არის ძირითადი პერსონა, რომელიც ბავშვთან ურთიერთობს ამ შემთხვევაში, მამასაც აქვს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი როლი, მაგრამ ძირითადად დედები. ის სამსახურს წდება, არის მთლიანად ბავშვზე ორიენტირებული. ამიტომაც ამერიკის შეერთებულ შტატებში, რაც მე მონაცემები მაქვს, ასეთი ბავშვის მთელი სიცოცხლის განმავლობაში უზრუნველყოფა გარკვეული დახმარებებით დაახლოებით $1,400,000 აჭარბებს. ხოლო იმ შემთხვევაში თუ გონებრივათაც არ არის ინტელექტი, არ არის ბოლომდე განვითარებული, მაშინ უკვე 2,500,000 აღწევს აი ეს მთელი სიცოცხლის განმავლობაში. ამიტომაც მკურნალობა არსებობს, არის რეაბილიტაციური ცენტრები, სარეაბილიტაციო ცენტრები, სადაც გარკვეული მეთოდით მკურნალობენ ამ ბავშვებს, საბედნიეროდ საქართველოშიც კარგად არის განვითარებული ეს ქსელი, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას, რომ გასაკეთებელი ამ მხრივ არ არის, მიუხედავად მათი დიდი მცდელობისა, მაინც პრობლემა დგას. ამიტომაც გასაკვირი არ იყო, რომ იყო მცდელობები გარკვეული სხვა მკურნალობა, როგორც რამდენადაც ცნობილია, არ არის, გარკვეული ფსიქოპრეპარატები შეიძლება გარკვეული დროს გამოიყენო, მაგრამ ძირითადად ეს მკურნალობა არის, მაინც სიმპტომური მკურნალობა იყო. ამიტომაც მეცნიერებმა მიაღწიეს ყურადღება აუტიზმის განვითარების მექანიზმებს და ერთ-ერთი მექანიზმი ნეიროანთება არის. არის ასევე გარკვეული იმუნური დარღვევები ორგანიზმში, არის ასევე სინაფსური განვითარების ნეირონების სინაფსური კავშირების რღვევა გარკვეული 1-დან 2 წლამდე ხდება ეს ყველაფერი და 2 წელი ის ასაკია, როდესაც პაციენტებში ვლინდება პირველად ეს დაავადება. ესე იგი ბავშვობის ასაკშია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია, იმიტომ რომ არ უნდა დავაგვიანოთ და უნდა დავიწყოთ მათზე განვითარებაზე მუშაობა, ეს რეაბილიტაცია, ის თერაპია რაც არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს იქნება ბოლომდე აბსოლუტურად წარმატებული. ამიტომაც ეს მეცნიერებმა დაადგინეს ასევე, რომ ჭიპლარის სისხლს აქვს უნარი რეგენერაციის უნარი, აქვს იმუნური რეგულაციების უნარი, ანტიანთებითი თვისებები გააჩნია და დადგა საკითხი, ისევ ჯოან კურცბერგმა წამოძრა ეს საკითხი და ასევე საკრამენტოში სპეციალური უნივერსიტეტია, ნეიროგანვითარების ცენტრია, ნეირომეცნიერების ცენტრია და მათ დაიწყეს იქ ასევე კვლევა. ამ ორ ცენტრის მოღვაწეობის შედეგად უკვე დადგინდა, რომ საკმაოდ უსაფრთხო, აბსოლუტურად უსაფრთხოა ეს მეთოდი, საკუთარი ჭიპლარის სისხლის გამოყენება აუტიზმის დროს და გარკვეული ეფექტურობაც არის. განსაკუთრებით ეფექტურობა არის იქ, სადაც ინტელექტის შედარებით უფრო მაღლა იყო განვითარებული. ამიტომაც ამას ჩვენ ვიცნობთ ამ კვლევას, ეს დიდი ხანი არ მიმდინარეობს, 2011-12 წლიდან არის. ჯოან კურცბერგმა წელს მოახდინა გამოქვეყნება ამ თავისი პირველი 25 პაციენტის შედეგების და საკმაოდ დიდი წარმატებული შედეგებია. ძირითადად მოხდა გაუმჯობესება, ზოგს ძალიან მნიშვნელოვანი, ზოგს ნაკლები. რაში გამოიხატება? ქცევის გაუმჯობესებაში, მოწესრიგებაში. არის სპეციალური ტესტები, რომელიც ამას ადგენს. ინტელექტუალური განვითარება მოხდა და მეტყველების აღდგენა მოხდა. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ტრანსპლანტაციიდან 1-2 თვეში შეიძლება და ამასთვის მიგვეღწია იმისთვის, რასაც 3 წელი და 5 წელი ეს რეაბილიტაცია. ჩვენთან ეს გვინდოდა ჩვენ დაგვენერგა, მე მოგახსენეთ ლონდონში ჩვენი ვიზიტების დროს, შარშან ჯოან კურცბერგთან მქონდა შეხვედრა ლონდონშიც, ჩვენ ვიცნობდით ამ სამედიცინო თემებსაც. და მასთან ჰქონდა საუბარი, თუმცა ახლა მან ბოლომდე ხა რა თქმა უნდა ის ვერ ჩაერავდა, მაგრამ რაღაც გარკვეული მინიშნებები მოგცა, რომელიც ძალიან სასარგებლო აღმოჩნდა. ჩვენ ჭიპლარის სისხლის ჩვენ საკუთარი რა თქმა უნდა, როცა იბადება ბავშვი, არავინ იცის მას აუტიზმი განვითარდება თუ არა. ყოველ შემთხვევაში შეიძლება გარკვეული შთამომავლობითი მიდრეკილება არსებობდეს ამის მიმართ, მაგრამ წინასწარ ცოტა რთულია თქმა და ჩვენი ბავშვები, ოჯახები, ვინც შეინახა, ჩვენი 2 პაციენტი გვყავს ასეთი, ბევრმა შეინახა რა თქმა უნდა და ჩვენ პაციენტებს, კლიენტებს შორის ბევრი იქნება, 2-ზე მეტი იქნება რა თქმა უნდა იმ სტატისტიკიდან გამომდინარე, მაგრამ ამათ დედმამიშვილი არ ყოლიათ, მათ ისინი არ ცელოდნენ უბრალოდ ჭიპლარის სისხლის მნიშვნელობა მათ დროზე გაითავისეს და შეინახეს ჭიპლარის სისხლი. ერთი პაციენტი 7 წლის არის ამჟამად, მეორე 5. ეს 2010-ში არის და 2011-ში თუ 12-11-ში შენახული. შენახული დაბადებული შესაბამისად. ყენება ასე ხდება, ჩვენთან ხდება, მარდალიშვილის სამედიცინო ცენტრის ბაზაზე მოხდა ეს გამოყენება, ჩვენ გარკვეული გამოცდილება ჰქონდა და მოხდა უჯრედების გადნობა, შეყვანა. ჩვენ თითო მასალას კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვათ, აბსოლუტურად უსაფრთხოა.
აბსოლუტურად უსაფრთხო იყო, რაც ჩვენ ვნახეთ და იგივე ეს ამბობს ჯოან კურსზე. მცირე ალერგიული გამოლენება შეიძლება ყოფილიყო, ჩვენ იგეც ვერ ვნახეთ. თუმცა მათი რაოდენობა ჯერ ჩვენი 2 პაციენტი ყავს, თუმცა ტრანსპლანტაცია 3 გვაქვს შესრულებული და კიდე იგეგმება. რატო 3? თითო პაციენტს სამჯერადად ხდება ინექცია პაციენტის. ჩვენ უჯრედებს ვინახავთ არა ერთ დიდ ჩანთაში, არამედ რამდენიმე ნაწილად ყოფთ და თუ საჭიროება გახდება, ჩვენ ამ მასალას ერთიანად არ გავხარჯავთ. შეიძლება აი ეს ეტაპობრივად მისი გამოყენება და უფრო ეფექტურად გამოყენება. ან გადავინახავთ ერთს მომავალი პერსპექტივით, რომ გამრავლება შეიძლებაოდეს, ან მომწიფება გარკვეული დეპრესია. შედეგები უკვე გაქვთ, ვიცი ბატონო გოჩა. გვაქვს შედეგები. პირველი გადანერგვა მოხდა 2016 წლის ივლისში და 2016 წლის აგვისტო-სექტემბერში ამ პაციენტმა დაიწყო ჯერ პირველ რიგში ფიგურების კარგად ხატვა, შემდგომ ხატვა გააუმჯობესა, ხელის მოძრაობა დაიწყო უკვე ამოცნობა სხვადასხვა ფიგურების წიგნებით ფერად საბავშვო წიგნებში. დედა ძალიან აქტიურად მუშაობს, ასევე ისინი გადიან ნეიროგანვითარების ცენტრში კურსებს, აუცილებელი ეს მხოლოდ კომპლექსური თერაპიის ფარგლებში უნდა მოხდეს. ამას არავინ არ უარყოფს კომპლექსური თერაპია. არა, პირიქით აუცილებელია ყველა მიმართულებით, რომ ამ კურნალობამ კიდევ უფრო უნდა გააძლიეროს ის ეფექტები, რომელიც რეაბილიტაციით შეიძლება მიღება მათი ამ თერაპიებით. და შემდგომში უკვე მისი ლექსიკა გაძლიერდა 3 სიტყვიდან ავედით რამდენიმე ათეულამდე, ბავშვის ქცევები მოწესრიგდა, კონტაქტურია უფრო აქ თვალების კონტაქტსაც მნიშვნელობა აქვს, წერა დაიწყო ბავშვმა, ამბანი მთლიანად ზეპირად იცის. ეს მნიშვნელოვანია, თან ერთ თვე-თვენახევარში მოხდა ეს წინსვლა და მეორე განმეორდა კიდევ თებერვალში, 6 თვეში ერთხელ ხორციელდება და მესამე მოგვიწევს. მეორე პაციენტს საერთოდ არ ჰქონდა ლექსიკური მარაგი, უკვე სიტყვები დაიწყო. 5.5 წლის იყო ეს ბავშვი და სიტყვებს არ ამბობდა. ქცევებიც გარკვეულწილად მოუწესრიგდა, თუმცა უფრო მნიშვნელოვანი წარმატება ჰქონდა აქ მეტყველების განვითარებაში. და რა თქმა უნდა, ეცეთ რაშიან საქმე, ამ ბავშვებს ყოველივეს 2 წლიდან აქვთ ეს რეაბილიტაციური, ეს სპეციალური თერაპია, რომელიც აქ მიდის, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა გვაინტერესებს, რომ შემდგომაც ვითანამშრომლოთ ამ ორგანიზაციასთან. ბატონო გოჩა, არაჩვეულებრივია მის მოსმენა, მე ამაყივარ რომ თქვენ ასეთი შედეგები გაქვთ და ასეთი ნაბიჯები გადაიდგა. გისურვებთ წარმატებებს რა თქმა უნდა, უბრალოდ ერთი წინადადებით ბატონი რომ არ გული არ დაწყვეტოს თქვენ დაწყდეს ხო მხედველობასთან დაკავშირებით. აი აქვს დაუშვათ შვილიშვილის სისხლი, ჭიპლარის სისხლი და მხედველობა ბაბუას აი ეს ვარიანტი გამიხილოთ. ეცეთ რა შესაქმე ბაბუას პაპის მხრივ აი წინაპრებისთვის გამოყენების ფაქტები ნაკლებად არის. ეხლა რა შესაქმე დედას და მშობლებს და ბავშვს შორის თანხმედრა არის 50%. არის შემთხვევები, დედის ლეიკემია განკურნებულა, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სისხლი, ჭიპლარის სისხლი გამოყენებული იქნას ან თვითონ ბავშვისთვის, ან მისი დედმამიშვილისთვის. ეს არის ყველაზე იდეალური ვარიანტი. თუმცა რაც ბრძანა უშუალოდ მშობიარობის შემდგომ მისი გამოყენება არის ერთ-ერთი დაავადება, ამას ქვია ახალშობილთა ენცეფალოპათია ჰიპოქსიური იშემიური ტიპის და აი ამ დროს შესაძლებელია, რომ რამდენიმე დღე ჭიპლარის სისხლი კი არ გაყინო, ასეთ ნაადრევად მშობიარე და ცერებრული დამბლის უფრო მძიმე შემთხვევაა პრინციპში, ინსულტია პრინციპში ბავშვების იშემიური ინსულტი მშობიარობის დროს იშემიების გამო, ჰიპოქსიის გამო და ამ დროს გარკვეული მიმართულება არის, რომ მათ გადაენერგოს რამდენიმე დღეში. მაქსიმუმი ეს ჭიპლარის სისხლი შეიძლება გაიყინოს და შეიძლება არ გაიყინოს და პირველ დღეებში გადაენერგოს. აი დაახლოებით ირიბად შეიძლება გავცე ამაზე პასუხი. ჩვენი გადაცემა დასრულდა, ძალიან საინტერესო იყო ყოველივე ამის მოსმენა. მე შევახსენებ რადიო მსმენელებს, რომ კონსტანტინე მარდალიაშვილის კლინიკის ჭიპლარის სისხლის ბანკის გეოქორდის სამედიცინო დირექტორი, მედიცინის დოქტორი ბატონი გოჩა შათირიშვილი იყო გადაცემის სტუმარი. წარმატებები ბატონო გოჩა თქვენ. დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. ჩვენს რადიო მსმენელებს და მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.